რას შესაძლებლობებს და სერვისებს თავაზობს შშმუ პირებს გურჯაანში არსებული საოჯახო სახლი. როდის დაიწყო ფუნქციონირება და რა პრობლემებს აწყდებოდნენ ინიციატორები, როდესაც არ არსებობდა კანონით გათვალისწინებული საოჯახო სახლების სტატუსი. გურჯაანში არსებული საოჯახო სახლის მენეჯერი მარინა მოდებაძე შშმუ პირებისთვის გათვალისწინებულ საცხოვრებლის დაარსების ისტორიაზე საუბრობს. საოჯახო ტიპის სახლის შექმნის იდეა ორგანიზაცია ხელიხელს დამფუძნებელ მაია შიშნიაშვილს ეკუთვნის, რომელიც შშმუ პირთა პრობლემებით დაინტერესდა და მათი განვითარებისა და ხელშეწყობის შესახებ პროექტი მოამზადა. მარინა მოდებაძის თქმით, საოჯახო სახლმა 2011 წლიდან დაიწყო ფუნქციონირება. სახლში თავდაპირველად 10 ბენეფიციარი ცხოვრობდა, თუმცა მათი დაკვირვებით ოჯახური სიმკვიდროვე არ იგრძნობოდა და ახლა 5 ბენეფიციარი განაგრძობს ცხოვრებას. მენეჯერის ასისტენტის განცხადებით, ბენეფიციართა სრული დღე გაწერილია და საინტერესო აქტივობებითაა დატვირთული გარემო კი ოჯახური და მეგობრულია. 2011 წლიდან დაიწყო საოჯახო ტიპის სახლმა ფუნქციონირება. ეს სერვისის განვითარების იდეა ეკუთვნის მაიას და საერთოდაც იდეა წამოვიდა იქიდან, რომ მაიას ბავშვი არის შესაძლებელი შესაძლებლობის მქონე პირი და როგორც დედა მიფიქრა, რა უნდა გაეკეთებინა იმისათვის, რომ მისი შვილის მომავალი გარემო ყოფა უკეთესი გაეხადა. იდეა იყო ის, რომ რაც შეიძლება ოჯახურ გარემოში მაქსიმუმ 6 ადამიანს ეცხოვრა. პირველად ეს სახლი რომ გავხსენით, 10 ადამიანი ცხოვრობდა, 5 ზედა სართულზე, 5 ქვემოთ, მაგრამ მაინც მივხვდით, რომ რაღაცა ის გარემო არ ქონდა სიმყუდროვე, რაც ოჯახს შეეფერება. ფაქტიურად ეს ერთი ოჯახია, 5 ადამიანი როცა ცხოვრობს ერთ ოჯახში, ჩვენი ოჯახები ცხოვასია, ხო? ვართ დედა, мама და შვილები. და ფაქტიურად ესენიც ესე ისე არიან, თითქოს ჩვენ გონი ვართ თუ რა ვიცი, ალბათ ჩვენც ესე ვართ, უფროსები კი არა, როგორც დედები ესე მეგვიღეს, მაგრამ პატივისცემაც აქვს ძალიან დიდი. ძალიან პატივს გვცემენ ჩვენ, იციან როგორ უნდა მოიქცენ უფროსებთან. და პლუს ამას ძალიან მეგობრები არიან, მეგობრულები არიან ერთმანეთს მიმართ. შეიძლება ერთმანეთს აწყენინონ, მაგრამ მეორე წუთს ალბათ თავში აკლავენ ვიღაცას, რომ რა ვინმენ რამე ცუდი თქვას თავის მეგობარზე. რას ამბობენ თავად გურჯაანში მყოფი ბენეფიციარები? ნათია ბერძენიშვილი და თამარ ფითაევას თქმით, საოჯახო სახლში ცხოვრებით თავს კარგად გრძნობენ, ასევე შეძენილ საოჯახო საქმიანობაზე საუბრობენ და მოლოდინით ელოდებიან ახალ წელს, რისთვისაც უკვე აქტიური სამზადისი აქვთ. კარგად გრძნობ აქ თავს, ოთხა სიმართლე ნახდა, კარგად გრძნობ თავს. საწმელების გაკეთება ვისწავლე აქანე, პიცას გაკეთება ვისწავლე, კიდე ნამცხვრის გაკეთება, კიდე ის კიდე რა ქვია, რაღაცები ახანე იმდენ რაღაცებს ვაკეთებ ახანე და რასა არ ვიცოდი ცხოვრებაში გაკეთება. ძალიან კარგად ვწნო მაგ თავსა, გარე კიდე გავდივა როცა მინდა, ეხლა ვერ გავდივა, იმიტომ მეშინია კიდევა კოლონა უფრო მეტი დაემატა და კიდე მეშინია, სითხეს ხო თავი ატკივავ, ნათქვა მიდოვა. მე მუშაობ კი, გოსტიპას სავანტოფოში მუშაობ. და კარგა ცხოვრობ რა, კაი ადგილი არის და კარგა ცხოვრობ. ახალი წლისი მებზანდები, ახლა მიხარია რომ ახალი წელი შემოდის და მებზანდებით რაღაცები ვიყიდენ და ვიყიდოთ ჩვენ. მაგიდანი რომ შემოვა იმ ხამეთ უნდა გავსნათ მაგიდა და დროს ველოდებით მომედი წუთში შემოვა ახალი წელი. თამარ მოდებაძე გაწეულ საკანონმდებლო სამუშაოზეც საუბრობს. მისი თქმით, ქართული კანონმდებლობა არ იცნობდა ტერმინს საოჯახო ტიპის სახლი, შესაბამისად პროექტი სახელმწიფო დაფინანსებისა და შეღავათების გარეშე მუშაობდა. ადვოკატირების კამპანიის შემდეგ კი, რომელშიც პარლამენტარებიც იყვნენ ჩართული, გაჩნდა ჩანაწერი, რომელმაც საოჯახო ტიპის სახლი აღიარა და ბენეფიციართა დაფინანსებაც შესაძლებელი გახადა. მივხვდით, რომ უნდა დაგვეწყოს ზრუნვა იმაზე, რომ შეგვეცვალა ეს ჩვენ ჩანაწერი გაჩენილიყო ამ სამთავრობო დადგენილებაში და ადვოკატირების გზით მივაღწიეთ იმას, რომ ამ სოციალური რეაბილიტაცია და ბავშვის ზრუნვის პროგრამაში, სათემო ორგანიზაციების ქვე პროგრამაში გაჩნდა კიდევ ერთი ახალი კომპონენტი, საოჯახო დამოუკიდებელი ცხოვრების ხელშემწყობი კომპონენტი და ზუსტად ეს კომპონენტი ის არის, რაც ასახავს ჩვენს ყოფას და ცხოვრებას. ჩვენი ამოსავალი არის პერსონა და აი ამ პერსონის საჭიროებებზე, სურვილებზეა მორგებული მთელი სერვისი.
მათ განვითარებაზეა, მათ ინკლუზიაზეა დამოკიდებული ყველაფერი. საოჯახო სახლის გამოცდილება მარინა მოდებაძის თქმით საუკეთესო მაგალითია იმის, თუ რამდენად მნიშვნელოვანია მოქალაქეთა ჩართულობა გადაწყვეტილების მიღებისა და აღსრულების საკითხში. ფიქრობ, რომ დღეისათვის ჩვენ ქვეყანა ზუსტად იმ ზღვარზეა, რომ ყველაზე მეტად ჭირდება თითოეული მოქალაქის ჩართულობა და აქტიურობა. ალბათ ჩვენი თითოეული მაიას, ჩემი აქტიურობა, ჩვენი თანამშრომლების აქტიურობა რომ არა, ეს სერვისი არ იქნებოდა. ალბათ ესე იქნება დღევანდელ დღეს ყველა ის საკითხი ქვეყანაში, რაც მწვავეა და მოსაგვარებელია. თითოეულმა ადამიანმა, თითოეულმა მოქალაქემ თავის პასუხისგებლობა უნდა გაზარდოს. გურჯაანის საოჯახო ტიპის სახლში იმედოვნებენ, რომ COVID ინფექციის გავრცელება მალე დასრულდება და მათი გეგმები, რომელიც როგორც შემოსავლის, ასევე სახლების რაოდენობის ზრდას ითვალისწინებს, წარმატებით განხორციელდება.